ახალგაზრდული მეწარმეობა სოფლის განვითარებისთვის პროექტის ფარგლებში ავსტრიის განვითარების თანამშრომლობის დაფინანსებით საგრანტო კონკურსის გამარჯვებულების დაჯილდოების ცერემონია 23 მარტს გაიმართა. პროექტ საქართველოში საერთაშორისო ორგანიზაცია Mercy Corps-ი ახორციელებს და მისი მხარდამჭერები არიან Liberty Bank-ი, ასევე სპორტის, ტურიზმისა და ახალგაზრდობის საერთაშორისო ფონდი. ღონისძიების ფარგლებში პროექტის სამიზნე მუნიციპალიტეტების წარმომადგენელი ახალგაზრდა მეწარმე პროდუქციის გამოფენა გაყიდვა შედგა. ღონისძიებაზე მიწვეულ კერძო სექტორის წარმომადგენლებს კი საშუალება მიეცათ პროექტის მონაწილეებს ადგილზე გაცნობოდნენ და დაეთვალიერებინათ მათი პროდუქცია. პროექტის ძირითადი მიზანია ხელი შეუწყოს სამიზნე რეგიონებში სამეწარმეო ეკოსისტემის განვითარებას. Proiecte ახალგაზრდული მეწარმეობა სოფლის განვითარებისთვის, ავსტრიის განვითარების თანამშრომლობის დაფინანსებით ხორციელდება საქართველოში Mercy Corps-ის მიერ. Იგი აძლევს შესაძლებლობას საქართველოს 4 რეგიონის 18 მუნიციპალიტეტში მცხოვრებ ახალგაზრდებს, რომ მიიღონ გარკვეული ცოდნა და გამოცდილება მეწარმეობის მიმართულებით და ასევე გაეზარდოთ ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, რათა მოახდინონ საკუთარი ბიზნეს იდეების რეალიზება. Liberty Bank-ი მოხარულია, რომ აი ამ შესანიშნავ ღონისძიებაში ვიღებთ ჩვენ უკვე 8 თვეა მონაწილეობას დღეს ერთ-ერთი დიდი შემაჯამებელი შეხვედრა იყო, სადაც გამარჯვებულები დავაჯილდოვეთ. დიდი მადლობა მინდა უთხრა ორგანიზატორებს, Mercy Corps ავსტრიის განვითარების ორგანიზაციას, რომლებმაც მოგცეს შესაძლებლობა ჩვენ ამ პროექტში მივიღო მონაწილეობა, ვინაიდან ფინანსური განათლების და ხელმისაწვდომობის საკითხი და განსაკუთრებით ახალგაზრდებში ამ მიმართულების წინ წამოწევა ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობთ, რომ ეს რეგიონები, სადაც შეირჩა პირველ ეტაპზე ეს პროექტები, ეს ხალხი, ეს ახალგაზრდები თავენ ბიზნესებით მნიშვნელოვან წვლილს შეიტანენ. Very proud to have George as our partner. მოხარული ვარ, რომ მასპინძლობთ და ვაფინანსებთ ისეთ მნიშვნელოვან პროექტს, როგორიც არის ახალგაზრდული მეწარმეობა სოფლის განვითარებისთვის. Დღეს ჩვენ მონაწილეობას ვიღებთ გამარჯვებული მეწარმეების დაჯილდოვებაში. Მინდა აღვნიშნო, რომ ეს პროექტი ხელშეუწყობს ახალგაზრდებს განავითარონ უნარები და შესაძლებლობები სამეწარმეო მიმართულებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით საქართველოს რეგიონებში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის. ავსტრია მხარს უჭერს საქართველოს განვითარებას და დამოუკიდებლობას და მზად ვართ სხვა პროექტებშიც მივიღოთ მონაწილეობა. Საერთაშორისო ორგანიზაცია Mercy Corps ძალიან საინტერესო პროგრამებს ახორციელებს.